სამ სტუდიაში მოვდიოდი ამერიკას და ვაკის პოლიციიდან კიდე 5,000 ლარი მე-16 ჯარიმა მომივიდა. ის ნომერი იყო. კანონს მე ვეუბნებოდი, იმიტომ რომ ენაებებოდათ ვერ ლაპარაკობდნენ. ხედავენ რომ არ ვტყდები პირიქით, უფრო მეტად გაბრაზებული ვარ. 80 თვე უნდა იმუშაო, რომ ამათ გადავხვალო თან უნდა იშიმშილო. სიგალა. გამარჯობა. საჯარო არის ეს არის მეცხრე. ფურცლები ხო არ გამყვარგელებას. დიდი ბეჭოყვა. ეს მეათი არის. უცი მოვაწერ ხელს და ჩავარდე. რა უნდათ მართლა არ ვიცი. ციხეშიც ნაჯდომი ვარ ამათ პერიოდში. დეპუტატ ლორდ კიფანიძის ბიჭაკის გარღვევისთვის ადრე 2015 წელს როდესაც რუსთაველს ხურავდნენ. მაშინ აქციები იყო ქუთაისში იყო პარლამენტი სამი თვე ვიჯექით ციხეში მე პირადად და დიპლომატების საშუალებით რაღაც სამართლის მაგვარს მივაგენეთ რომ 4-დან 7 წლამდე გემოქრებოდა პატიმრობა და ეს არ ახსრულდა თორე ეხლა შეიძლება ციხეში ყოფილიყავი და 40 დაკავება მაქვს 27,500 მანდა ჯარიმები და ხედავენ რომ არ ვტყდები პირიქით უფრო მეტად გაბრაზებული ვარ არა იმიტომ კი რაღაც მე მაკავენ ან მაჯარიმებენ იმიტომ რომ ქვეყანას აგდებენ ისე დღეში რომ რავი ბოლოს სად იყო ჩვენი პრემიერ-მინისტრი და ვის მიაგო პატივი ყველა მიცის ხო ჩვენ დამპყრობელს და სიგიჟეები ხდება საერთოდ ევროპას მოგწყვიტეს მე ვცხოვრობ 3 წელი ევროპაში შვედეთში და ეს სტანდარტი რო უხსენე მოსამართლეს ანუ როგორი პროცედურა აქვს ხო ჯერ 2-3 საქმეში აქვს სასამართლოში 2-3 საქმეზე გირეკავენ რამოდენიმე საქმეზე პირადად მოაქვს სახში რომ იქ მეზობლებით რაღაც ისეთი აურა ისეთი მდგომარეობა ფონი შექმნა რომ თითქოს ვიღაც კრიმინალი ცხოვრობს აქ და ურჩი მოქალაქე ერთ სიტყვაზე წარმოება მიმდინარეობდა მისმეთ ხო ჩვენ ვართ ვაკის საბურთალოს მეხუთე სამართლეობა გესმით ან მე შემოვხედეთ იმიტომ რომ გონია რომ არ მისმეთ პოლიტიკის ხო მე განმარტების საფუძველი როდის რაღაცა ჯარიმა არის ხო ხო მე ჩემი სახელია ლაშა ციკლა ჯარიმა ბოქსობდი ხო ეს გასაგებია ისე ალბათ თქვენ სამართალდამოუკიდებლობასთან დაკავშირებით მე კონკრეტულად ამაზე გაგცემთ ეხლა პასუხს და გეტყვით შინაარსი გაინტერესებთ გაგაცნოთ თუ როგორ გეტყვი ხო ეს არის 09 მარტით შედგენილი ძალიან მანათებთ რა ცოტა ხელს მიშლის ალბათ ისე იქ გადაღებას არ გიშით უბრალოდ ძალიან მანათებ თვალებში და მეც ვერ ვკითხულობ 80,000 ლარი რომ გადავიხადო რომ მქონდეს რა რო ვიშრომო საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანი აი 1000 ლარი ხო მაღაზიებში რომ მუშაობენ იმათ აქვს 700-800 ლარი და ჩვეულებრივ მოქალაქემ რომ იმუშაოს 80,000 ან 1000 ლარად ხო 80 თვე უნდა იმუშაო რომ ამათ გადავხვალო თან უნდა იშიმშილო მე არ ვაპირებ გადახდას მართლად ეხლა იმაზეც ვიფიქრო რომ გასაჩივრებასაც ჩემი მხრიდან აუცილებლად ყველამ უნდა გასაჩივროს ვინც გადახდას აპირებს რომ დრო გაიწეროს და ამასობაში მობილიზება გაუკეთონ სხვა ფონდებმა მე პირადად წლებია ამათ წინააღმდეგა ვარ და ამათ ერთ-ერთს არ გადავხვდი იმიტომ რომ ეს არის ყველაფერი არასამართლიანი და დღეს ვისაც აჯარიმებენ ის ადამიანები წერენ ისტორიას და ვინც აჯარიმებს ის კიდე ზუსტად იგივეს იმენებს რასაც ჩეკისტები აკეთებდნენ ადრე შანსი აქვს კიდევ თუ დამოპატიმრონ არ მაინტერესებს მართლა მე ჩემი პრინციპების გამო პოლიტპატიმარი ყოფილვარ სხვა შორის ახლა არ ვიჯერე მაგრამ პირველი 2015 წელს მაშინ არ იყო პოლიტპატიმარი აქტივისტი არ იყო ხო ესე დღეს ამდენი პოლიტპატიმარი იყო სხვა რა მხოლოდ განსხვავება არის ერთი პოლიტპატიმარი ვიყავი და შვედეთში წავიკითხეთ ჩემზე რომ აი დააპატიმრეს ქუთაისის პარლამენტთან რაღაც ამხელა რეზონანსი ჰქონდა ეხლა წარმოვიდგინეთ მთელი მსოფლიო გიყუროს პოლიტპატიმრები ყავს ათობით რა ვიცი ქალბატონები ახალგაზრდები სტუდენტები ის ადამიანები რომელიც აი ზუსტად პარალელები შეიძლება ბევრჯერ გავალო იმიტომ რომ რეალობა ესე არის რომ 21-ში ის ნაღები საზოგადოება სტუდენტები და პატრიოტი ადამიანები შეეწირნენ წინააღმდეგობის მოძრაობას და დღესაც იგივენაირად მსახიობები, წარმატებული სტუდენტები, აქტივისტები, აი ნებისმიერი ისეთ ადამიანებს აზროვნებს და უპირისპირდება ამათ და არ უნდა ამათი
არც ქრთამი, არც არაფერი, უბრალოდ ქვეყანისთვის ზრუნავს, ხო? მე ქონება ისაც არ გამაჩნია ბევრი, მაგრამ რა ჩემს სახელზე არაფერი არ ამოქვს მაგალითად, იმიტომ რომ ვიცი რა ბრძოლაში ჩევდივარ და ჩემ მეგობარს გახკვეგვეს, რომელიც სპეციალიზმად ცემოდა თქვენ სტუდიაში იყო ადრე, მანქანა გააჩერეს და მანქანა წაართვეს. ანუ მიტო მოუწოდებ სხვებს, ვისაც ვთქვათ, სხვა საშუალება არ აქვს, რომ გადაიხადონ, რომ ეს პროცედურაში წაყვნენ ამათ, რომ მე პირიქით უბრალოდ აქტივისტები ვეჯიბებთ ერთმანეთს და ვხუმრობთ ამაზე, რომ ვის უფრო მეტი ის ქვითარი მოუვა. უბრალოდ ეხლა დღეს უკვე გასართობია, იმიტომ რომ იმდენად საშინელება გაიარა ამ მოკლე ხანში ჩვენმა ქვეყანამ ადამიანებს დაასახიჩეს, პატიმრები არიან და ამ შემდეგ ეს ჯარიმის ქვითარი არის, არ ვიცი. მე წერომაში ცხოვრობ ქალაქიდან მოშორებით, ბავშვი მყავს და ჰაერის გამო ზოგადად და იქ იყო ერთადერთი სტუმარი, ბავშვი, გვერდზე სტადიონია, ბავშვები, რომელიც აკაკუნებდნენ, რომ ბურთი გადამივარდა ეზოში, მე ძაღლი მყავს კანეკორს და უნდა მივაწოდო ბურთი. ეს იყო ჩემი სტუმარი, მეტი არავინ არ ყავდა და ამ წელს ეს 3 თვეა უკვე, მე 3 თვე დაიწყო, ყოველ კვირაში ერთხელმა თუ არა ორჯერ მაინც ყველა დაგაკუნება არის ფორმიანები და თან 3 და 4 და 5 პიკაპი ესე რაღაც ალყას მარტყამი ხო ხან დილის 8 საათზე ხან საღამოს როცა ჩემი მეუღლე მარტოარი ბავშვთან ერთად აძინებს რაღაცა დააკაკუნებენ რომ რაღაც ოქმებს ავსებენ და ასე შემდეგ და თავიდან მოდიოდნენ თუმცა კანონს მე ვეუბნებოდი იმიტომ რომ ენაებებოდათ ვერ ლაპარაკობდნენ თავის დაწერილ ოქმს ვერ კითხულობდნენ მე ვეუბნებოდი რომ 179 პრიმა მუხლიარ და ამისთვის არ გაცდე და არ ნერვიულობ პირიქით მე დახვეწეს და ეხა უფრო მონდომებულები მოდიან გუშინ ეხა აი მეთქი 15 ჯერ მაქვს წანაკითხი განაგონი და არ მინდა მეთქი წაკითხვა არა კამერას ჩართავენ რომ მე ვიღაც უმფროს ესე უფროს აჩვენონ ეს რო ეს მივედით ნარსია გამოვიდა სახლის ფორმით და დავაჯარიმეთ ანუ ვიღაცას პატაკს აბარებენ ეხა დაიწყეს თვითონ ვიდეოს გადაღება და ამიტომ ვიღებ მეც თორე 5000 ლარი წარმოვიდგინეთ ქალიცემა ერთმა ზონდერმა და 3000 ლარით გამოუშვეს სისხლის სამართლის საქმე ანუ გოგუებიცემა ხო ვისაც ყავას გვიდუღებს ყოველ დღე იქ აქციაზე და ეს ადამიანები ცემეს და 3000 ლარით გაათავისუფლეს გირაოთი წარმოვიდგინეთ ჩვენმა ხალი კი არა აი პოლიციას რაღაც აგრესიულად კი არა ჩვენ თვალს როცემენ და რაღაც უთხრა შეელაპარაკო ასაკეთებ ბიჭო ამისთვის შეიძლება სისხლის სამართლის საქმის დაგიჭირონ ხო ანუ წინააღმდეგობას ყოველთვის გაზრი და შეიძლება ბევრი ადამიანს ეხლა ყოველდღე გარდა აქციაზე მაგრამ ის ადამიანები ჩვენ ვიყავთ მაგალითად 20-30 აქტივისტი მაქსიმუმ ამ წლებში ეხლა არის 30000-ობით აქტივისტი ყველა აქტივისტი გადა ყველა იღებს და ამიტომ ვერ ანუ ბელორუსში ერთხელ ცემენ და გავსიო აი მეორე მესამე დღე შეიძლება უფრო ნაკლები ხალხი გამოდის მაგრამ აქ სულმე დააკავოს ან ცემეს 10 მეტი ადამიანი გამოდის და აი ბელარუსელმა ინსტრუქტორებმა ვერ გაიგეს რა ვიყონ და მართლა ვერაფერს ვერ გვიზამ იმიტომ რომ არც ერთ ხელისუფლებას მიხვდა და მის მეგობრები ყველგან ყავს არც ერთ ხელისუფლებას ძალადობით ხალხი არასდროს არ გამომარჯვია ერთადერთი გზა აქვს მართლა გვესროლონ მეტი არა აი საერთოდ არავის არ ეშინია მე ქალბატონი ნახე სოციალურად დაუწევ რომელსაც 5000 ლარი ჯარიმა დაუწერეს რომელიც არც ერთ პოლიტიკურ გუნდი არ მოწონს საერთოდ არც ოპოზიცია არც პოზიცია არც აპირებდა უბრალოდ ერთხელ გამოვიდა აქციაზე და 5000 ლარი დამაჯერებს ყოველდღე აქ ავარ სამეცნიერო არ წავლენ კიდევ გადაიკეთა რუსთაველი ჩაგვიყენეს მანქანები მარშრუტები ცოტა გვეჭიდავეს ქალებს ხელი კრეს მაგრამ ქართულმა ხალხმა მას გადაკეტა რუსთაველი და ვარ ბევრი მოდის კიდე ხალხი. ბევრი ადამიანი მართლა დგას გაბრაზებული ამის გამოც 10 ჯერ მეტად იქ რომ პლუს რომ ევროპული მომავალი და პოლიტპატიმრები არიან და ყოველს თავისუფლება უსურვო და ვიცი რა არის პოლიტპატიმრობა და ამას თუ სწორად გამოიყენებ თქვენ მოცემულობას როცა შენ პერსონაჟი ხარ პოლიტპატიმრი ხარ შენი ქვეყნის სიყვარულის გამო ეს არის საამაყო და ამაზე მეტი ერთხელ ვიბადები ადამიანის ცხოვრებაში რა უნდა ქონდეს რომ შენი ქვეყნის ისტორიაში ჩაეწერო ნებისმიერ რაღაც ბრძოლის რაღაც შენი კუთხე ქონდეს ერთი აბზაცი მაინც ისტორიაში თქვენზე მეტი ჯარიმა აქვს ფილმს თქვენ არა დაკავებებითაც ანუ ესეც ქვეყანაში ხო რომ დაკავებებით ჯარიმებით და დაუმორჩილებულობით
ჩემპიონი ვარ უნდა თქვა. და მე მადლობას ვუხდი თითოეულ მოქალაქეს მე მართლა მარტო ჩვენ ვიც ვდგევართ იმისთვის ხوار ვიბრძვდან ჩემი შვილისთვის მარტო იმ ქართულ ოცნების მხარჯერების შვილებისთვისაც ვიბრძვდი და მათთვისაც ყველას ანუ საერთოდ ბედნიერება უნდა ქონდეს ამ ქვეყანაში თორე რაღაც ვიღაცამ შემოღობოს ახს პატარა ბოსტანი და თავისი მონები ყავდეს და დანარჩენ საქართველოს ან გაყაროს ამში ერთ დახოცოს ეგრე არ გამოუვა